Menci, am auzit Madrici, nici nu l-am nimisit, nu dau strot. Barça realist la piristire pe asta. Pe unde există mașieria, văd românțez Hegmuti, Zlușe, Matiurevi, de Arag, Zlușe, Matiurevi, Zalia, Divisia, mă unui bit nahal. Da, am avut drăulat, ciotati Madrița, da, gătuali e revine, ce-am pris efectiv, o lăsat, o lăsat. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით მადრიდის მთავარ მოედანზე, მთავარ სკვერში, რომელსაც ქვია სოლის მოედანი, ეგრეთ წოდებული. Დარწმუნებულება არც ერთ მარიცის ირაკლი ბაკაცარია რომ იმყოფება მადგველი, თორემ მე მგონი ვერ გაბედავ. ძალიან ესე თქვა მომავლის და ძალიან ხანში შესული ანრი ჯოხაძე და მინდა რომ მას მიუახლოვდეთ ახლა. მომესალმა ჩვეულ რიტმში, უბრალოდ სიმაღლეშიც გაასდილა ცოტა და დამდგარა შუა სოლზე. მოკლედ დადგა ის ნანატრი მომენტი, როდესაც რამდენიმე ძალიან ცოტა ხანში დაიწყება. ანუ 1 საათში. 1 საათში დაიწყება წლის მთავარი მოვლენა, საფეხბურთო მოვლენა, ეს არის ელ კლასიკო. ჩვენ ძალიან ოპტიმისტურად ვართ მაინც შემართებული, მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ხნის წინ Copa del Rey-ის რეალმა წააგო, მაგრამ დღეს მე მგონი იქნება ესპანური ვენდეტა, რა ვიცი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, როგორც არ უნდა იყოს, ელ კლასიკო არის ზუსტად ის თამაში, რომელსაც მთელი მსოფლიო უყურებს, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სპორტული მოვლენა და ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ ელ კლასიკო ფეგუთის დონეს ალბათ ერთი საფეხური კიდე უფრო ზევიწევს. ასე რომ ჩვენ გვაქვს დღეს მე და მამა ჩინვალე დღე გვაქვს, იმიტომ რომ ბატონი გურამი არის ჩვენთან, რომელიც ასევე მაგაცა სინიორ. აბა როგორი განწყობაა ბატონო? უნდა მოვიგო. უნდა მოვიგო. ჯერჯერობით რაღაცა დრო არის საჭირო. გუნდები მოემზადონ, როგორც ხედავთ მიდის გახურება. კი, მოთელვა დაიწყო, ესე ვთქვა და სულ რაღაც 40 სუჩი დაიწყება. ჩვენ ის დადარჩენია რომ მაშინ დაწებამდე ვთქვათ ორი ჯადოსნური სიტყვა. ალავა.